Лейбористული партия ბიძინა ივანიშვილს ჰააგის სასამართლოში უჩივის. Партиის ლიდერი ოლიგარქს და მის გარემოცვას ქართველი ხალხისთვის COVID გენოციდის მოწყობაში ადანაშაულებს და შესაბამისი სარჩელით ევროპულ სასამართლოს მიმართავს. ნათელაშვილის თქმით, ქართულ მოოცნებამ ძალაუფლების შენარჩუნებისთვის პანდემია გამოიყენა და ქვეყანაში ისეთი პირობები შექმნა, რომელიც მასობრივ სიკვდილიანობას იწვევს. ჰააგის ტრიბუნალზე გაგზავნილია სარჩელი ბიძინა ივანიშვილის და მისი გარემოსვის წინააღმდეგ ჩვენი ხალხისათვის COVID გენოციდის მოწყობის გამო. საერთაშორისო კონვენციები გენოციდს განმარტავენ როგორც ისეთი პირობების განზრახ შექმნას, რომელიც იწვევს მასობრივ სიკვდილიანობას და დღეს აი ამ განზრახ შექმნილი პირობებით რო ძალაუფლება შეენარჩუნებინა, რო ხალხი მიტინგზე არ გამოსულიყო, არ შემოიტანა განზრახ ვაქცინები, არ გადააწყო ჰოსპიტალური სექტორი, 7000 ცხედარის სახეზია, ათასობით ადამიანი განწირული მიერთებულია ფილტვების სავენტილაციო აპარატს და ყველაფერ ამ გენოციდის, ანუ მოსახლეობის მასობრივი მოსპობის ორგანიზატორი, სულის შემდგმელი გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი.